დღეიდან 20 ივნისს ის ჩათვლით ევროპის მდგრადი ენერგეტიკის კვირეული დაიწყო მის ფარგლებში ბათუმის მერია და მერების შეთანხმების სხვა ხელმომწერი ქალაქები ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციით იქნებიან დაკავებულნი დოკუმენტს ბათუმის მერიამ 2011 წელს მოაწერა ხელი აღნიშნულ ინიციატივაში ჩათვლით ქალაქმა აიღო ვალდებულება სათბური აირების ინვენტარიზაციასა და ენერგეტიკის მდგრადი განვითარების სამოქმედო გეგმის შემუშავებისა და განხორციელების გზით შეამციროს ქალაქის ტერიტორიაზე სათბური აირები მინიმუმ 20% 2020 წლამდე. საქართველოში ხელმომწერი 5 ქალაქია, მათ შორის ქუთაისი, გორი, რუსთავი, თბილისი და ბათუმი. ბათუმმა სამოქმედო გეგმა მალევე უნდა წარადგინოს მონიტორინგის შედეგებზე, მერების შეთანხმები თბილისის რეგიონალური ოფისი იზრუნებს. ფაქტიურად ამ კუთხით მუშავდება სტრატეგიები, რომელიც მოიცავს ნარჩენების მართვას, საქალაქო ტრანსპორტს, შენობების დათმობას, ასევე მოხმარებული წყლების ფილტრაციას, ქალაქის გამწვანებას და უნდა ითქვას, რომ ეს ერთ-ერთი აქტუალური საკითხია, რაც მიდის CO2-ის შემცირებამდე. ასევე გარეგანათებასაც გულისხმობს აღნიშნული მიმართულება. დღეს ფაქტურად დავიწყეთ ქალაქში ენერგეტიკული დღეების კვირეული. მერების შეთანხმება აღმოსავლეთით, ეს არის ევროკავშირის ინიციატივის პროგრამა, რომელიც მოიცავს პოსტსაბჭოთა კავშირის 11 ქვეყანას. რუსთავსა და თბილისს აქვთ უკვე სამოქმედო გეგმა გაკეთებული, ეხლა გორმა დაამთავრა და წარადგენს უკვე. იმედი მაქვს, რომ ბათუმი სულ მალე აგვისტოში არის დაგეგმილი ბათუმის სამოქმედო გეგმის შემუშავება. თბილისმა უკვე დაგეგმა ბევრი ღონისძიებები, რაც სამოქმედო გეგმაში ჰქონდა გაწერილი.